მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, ეს თქვენი კაპიტალია, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში, სტუდიაში თქვენთვის სანდრო ვებხვაძე იწყებს მუშაობას, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, ვაჯამებთ კვირას, თანამით უმეტეს ვაჯამებთ იმ ფონზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ხვალ, რომელიც იმედი მაქვს, რომ მშვიდობიანად და დემოკრატიულად ჩაივლის, რაც თავარია. და ნუ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენც გვინდა რომ შევაჯამოთ ძალიან აქტუალური თემით ეს კვირა, რასაც ქვია ფულად საკრედიტო პოლიტიკა. და რასაც ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებები ახლავს თან და რა თქმა უნდა, აი ამ და სხვა მიმართულებებს კომპეტენტურ სტუმართან რამდენიმე წამში, წუთში უпростоრად მიმოვიხილავთ, მანამდე რამდენიმე სიტყვით მინდა გითხრათ იმ კონკრეტული სტატისტიკური მონახაზის შესახებ, რომელსაც ცხადია გვერდს ვერ აუვლი დღევანდელ გამოშვებაში. ეს არის საქსტატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია ეკონომიკური ზრდის, უпростоრად ეკონომიკური შემცირების ტენდენციებთან დაკავშირებით, რომელიც სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ მოსაოდნელზე უფრო გაცილებით მცირე ტრენდით შემცირდა. ეხლა მე მინდა რამდენიმე სტატისტიკური, ეს თქვა მონახაზი გაგაცნოთ თქვენის ნებართვით. მოკლედ ეკონომიკური ზრდა საქართველოში 2020 წლის სექტემბერი. კონკრეტულად სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტი ამ შემთხვევაში შემცირდა 0.7%-ით. მართლაც მიზერული შემცირებაა, იმიტომ რომ ახლა საერთაშორისო ანალიტიკოსები ვარაუდობდნენ გაცილებით უფრო დიდი მასშტაბების შემცირებას და ნუ შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ტრენდი, რაც ჩვენ სახეზე გვაქვს 0.7% მინუს, არის განპირობებული მეტწილად აი იმ სოციალური აქტივობებით, რაც ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობამ გაატარა და არაერთგზის ძალიან ბევრი ქათინაური დაისახურა ობიექტურობისთვის, რომ ითქვას. მე ვგულისხმობ იგივე სუბსიდირების თემას სესხებზე, იგივე საბანკო ვალდებულებების რესტრუქტურიზაცია, სადაც ამ შემთხვევაში შუამავალი იყო ხელისუფლება საბანკო სექტორსა და ბიზნეს შორის. გარდა ამისა, საგადასახადო კოდექსის კუთხით 4 თვიანი გადავადება ქონებისა და საშემოსავლო გადასახადის კუთხით. ანუ ჯამში მთელი რიგი ღონისძიებები, რაც იყო გაწერილი და რაც დევს ამ შემთხვევაში ანტიკრიზისულ ბიუჯეტში, ეს ერთი და მეორე უკვე 2020 წლის ბიუჯეტში, რომელიც თავიდან ბოლომდე სოციალური ხასიათის მატარებელია. ანუ ჯამში ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ეს საერთაშორისო ექსპერტების შეფასებაც არის, რომ ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში კარგი კრიზის მენეჯერის უნარები გამოავლინა და რეალურად აი ის მიზერული 0.7%-იანი შემცირების ტრენდი, რაც ჩვენ სახეზე გვაქვს, მეტწილად არის დამოკიდებული ზუსტად ამ ნაბიჯებზე. თუმცა მარტო ჩემი შეფასებების ამარა რო არ დაგტოვოთ, ქალბატონებო და ბატონებო, გეტყვით, რომ საერთაშორისო სარეიტინგო და საკრედიტო სააგენტოებმა ისეთი კალიბრისა, როგორიც არის თუნდაც ფიჩი და მუდისი, ამ შემთხვევაში საქართველოს სუვერენული რეიტინგიც უცვლელად დატოვეს და აქედან გამომდინარე, ანუ შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეკონომიკური პროცესები ამ ძნელბედობის ჟამს, რასაც გლობალური პანდემია ქვია, საკმაოდ ჯანსაღად მიმდინარეობს და ნახოთ როგორი იქნება უკვე წლის ბოლო და როგორი იქნება უკვე 2021 წელი, ნუ წიწილებს შემოდგომაზე ითვლიან ცხადია და აქედან გამომდინარე ჩვენი მაკროეკონომიკურ პარამეტრებს და ტენდენციებს აქტიურად და ნუ რა თქმა უნდა ყურადღებით გავყვებით და აქვე მინდა გითხრათ, რომ 2020 წლის იანვარ-სექტემბერში მთლიანი შიდა პროდუქტის კლების საშუალო მაჩვენებელი არის 5%. 5% და აქვე კიდევ ერთხელ მინდა დავესესხო საერთაშორისო სავალუტო ფონდის ექსპერტებს, ასევე აზიის განვითარების ბანკისა და მსოფლიო ბანკის ექსპერტებს, რომლებიც საქართველოს ეკონომიკურ ზრდას უკვე 2021 წელს ვარაუდობენ 4%-ით, ხოლო 2022-ში უკვე საქართველოს ეკონომიკური ზრდა 4.5%-ით არის ნავარაუდები. ნუ ახლა საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებს რო თავი დავანებოთ, ეს კვლევები ჩვენ ხელთ გვაქვს უკვე ადგილობრივი ფინანსური ინსტიტუციების ჭრილში, მოგეხსენებათ გალტენ დაგარტმას და საკუთარი პროგნოზები ამ შემთხვევაში როგორც მიმდინარე წლის, ასევე მომავალი წლის ჭრილში და ნუ ამ შემთხვევაში მიმდინარე წელი საკმაოდ პესიმისტურად არის გათვლილი, თუმცა უკვე მომავალი წელი საკმაოდ ოპტიმისტურია და ასევე TBC კაპიტალის კვლევაც დაახლოებით ანალოგიურ სურათს აჩვენებს. მოკლედ, აი ეს არის რაზეც მინდოდა მიმეპყრო თქვენი ყურადღება. ვგონებ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ტენდენცია და საკმაოდ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პარამეტრებია და ნუ დავაოდოთ ჯამში თუ რა მიმართულებით განვითარდება მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი. ახლა კი მინდა უკვე წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, საკმაოდ კომპეტენტური სტუმარი უპასუხებს დღეს გადაცემა კაპიტალის კითხვებს, მაშასე საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი დავით უტიაშვილია ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ საქმიანი დღის ბოლოს გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, მიერესალმებით თქვენს მსმენელსა და მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის, საკმაოდ საინტერესო თემებია რომ განვიხილოთ
კი ბატონო, ნამდვილად სასაუბრო ბევრი დაგვიგროვდა, როგორც სიტყვიან. აქედან გამომდინარე, დავიწყოთ ამ შემთხვევაში ფინანსური სტაბილურობის დოკუმენტი, რომელიც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნორმატივია ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის ქოლგის ქვეშ მოხარშულ ნორმატივებს შორის. აქედან გამომდინარე, უფრო დეტალურად რო უამბობთ ჩვენს მსმენელს, რეალურად ფინანსური სტაბილურობის კუთხით რა ტიპის ღონისძიებები ტარდება და რა ტიპის ნაბიჯები იდგმება ეროვნული ბანკის ეგიდით ჩვენს ქვეყანაში გისმენთ ყურადღებით. დიახ, მოგახსენებთ, ფინანსური სტაბილურობის ანგარიში გამოვიცით სექტემბრის ბოლოს, ახლა უკვე ჩვენს ვებსაიტზეა განთავსებული და ყველა დაინტერესებული მხარე შეუძლია გაიცნოს ამ დოკუმენტს. თვითონ ამ დოკუმენტში სრადაა მიმოხილული ფინანსური სექტორის მიმდინარე ტენდენციები, რისკები და გამოწვევები, რაც ამას ახლავს თან და ასევე ეროვნული ბანკის მიერ გადადგმული ღონისძიებები, რაც შერბილეს ეს რისკები. ძირითადი რისკები, რაც აქაა განხილული, მაინც ეს დოკუმენტი უფრო რისკებზეა ორიენტირებული, არის ის, რომ ბუნებრივია უკავშირდება პანდემიას. იმიტომ რომ პანდემიამ მნიშვნელოვნად დააზარალა ჩვენი ეკონომიკა და დააზარალა ყველა კუთხით, შეეხო ის როგორც ეკონომიკურ აქტივობას, როგორც ბიზნესს, ასევე მომხმარებელს, დასაქმებულს, რომლის უკანაც ხშირად არის საბანკო სესხი ან საბანკო ვალდებულება, სხვა ტიპის ვალდებულება. კი ბატონო. და ამ ვალდებულების მომსახურების კუთხით შეექმნა მნიშვნელოვანი პრობლემები და ცხადია ეს უკვე ფინანსურ სექტორს უქმნის საფრთხეს. ჩვენ რას უყურებთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, მიმდინარე წელს ჩვენი პროგნოზი იყო -5% ეკონომიკური ზრდა. თუმცა რასაც ახლა უყურებთ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით სექტემბერი და აგვისტო განთლიანი ტენდენცია უკვე მაისთან მოყოლებული არის საკმაოდ პოზიტიური. შეგვიძლია ამაზე ცოტა ვისაუბროთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. მთავარი რისკი, რასაც ხედავთ, არის ასე ვთქვათ, იგი მეორე ტალღა თუ რას დაუძახებთ ამას, რომ შეიძლება ეს არ იყოს ტენდენცია, შეიძლება 20-21 წელი იყოს დაუშვათ შედარებით რთული. ამ მთავარ რისკს ალბათ ამას განვიხილავთ მიმდინარე პერიოდში ფინანსური სექტორისთვის, თორემ არსებული ტენდენციები საკმაოდ პოზიტიურია. კი ბატონო, ბატონო დავით, მე მაინტერესებს აქვე კითხავს თქვენის ნებართვით, ანუ რამდენად შეიძლება ამ ყველაფერმა ერთიანად მაკროეკონომიკურ სურათზე მოახდინოს მნიშვნელოვანი გავლენა და უკვე ფინანსური სექტორის მსხვილი მოთამაშეების ჭრილში გაჩნდეს ლიკვიდურობის პრობლემა. ეხლა მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ თუნდაც იყო არც თუ დიდი ხნის წინ, ხო? ანუ იგივე მიკროსაფინანსოების სექტორში საკმაოდ მნიშვნელოვანი ტალღა ამ შემთხვევაში ლიკვიდურობის პრობლემის, თუმცა მაშინ ბატონი პაპუნა ლეჟავაც პასუხობდა ჩვენს კითხვებს და ანუ მან ძალიან კარგად განმარტა, რომ ანუ რეალურად ბაზრიდან ვინც გასასვლელი იყო ის გავიდა. ანუ ვინც არ აკმაყოფილებდა ამ შემთხვევაში სტანდარტებს და ასე შემდეგ. მაგრამ აი საბანკო სექტორში რამდენად არის მოსაოდნელი, რომ თქვათ უარესი სცენარის განვითარების შემთხვევაში გაჩნდეს ბაზარზე ლიკვიდურობის პრობლემა. მიმდინარე პერიოდში საკმაოდ ძიმეა ის სცენარი, რაც ახლა უყურებს, საკმაოდ დიდად დაზარალდა ჩვენი ეკონომიკა. და ლიკვიდობის პრობლემა ნამდვილად იყო აპრილში, განსაკუთრებით, თქვენს მომხმარებელი ამაში ამჩნევდა დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთებზე, რომელიც თუ 10% იყო ერთწლიანოვანი დეპოზიტი, დაახლოებით 2 კვირის შუალედში პანდემიის დაწყებიდან გახდა 13%, 3% გაიზარდა. რაც ასევე მეორე მხარეს სესხებს გადაეცემა და სესხების განსაკუთრებით გაძვირდა იმ პერიოდში. ამის საპასუხოდ ეროვნულ ბანკმა რამოდენიმე ლიკვიდობის ინსტრუმენტი აამოქმედა, რამაც ასე ვთქვათ, ბაზარს დამატებითი ლიკვიდობა მიაწოდა და ასევე შეუქმნა კომფორტი, რომ თუ საჭირო იქნება, მათ შეუძლიათ ეროვნულ ბანკიდან წაიღონ ეს რესურსები და ასე ვთქვათ, ლიკვიდობის პრობლემა გადააგორონ. თუმცა შემდეგ თვეებში უკვე საკმაოდ პოზიტიური ზრდა ჰქონდა დეპოზიტებშიც, დაფინანსების წყაროებში, ამიტომ ლიკვიდობის პრობლემა მიმდინარე შოკისთვის უკვე მოგვარებულია, შეგვიძლია ვთქვათ. თუმცა ცხადია, არსებობს რაღაც სცენარები, რომ სიტუაცია კიდევ უფრო დამწიმდეს და ასეთ შემთხვევაში ეროვნული ბანკი ზადაა, რომ დამატებითი ლიკვიდობის ინსტრუმენტები მიაწოდეს და ასევე მიმდინარე პერიოდში ბანკებს აქვს საკმაოდ სოლიდური ბუფერი ლიკვიდობის, რაც ასე ვთქვათ, მინიმუმამდე ამცირებს თუნდაც პოტენციური შოკის შემთხვევაში, რომ ბანკებს ლიკვიდობა დასჭირდება. კი ბატონო, ნუ ეს ძალიან კარგია, ნუ საიმედო ბერკეტია ყოველ შემთხვევაში. მე მაინტერესებს ანუ ეროვნული ბანკის ნაბიჯები ბოლო პერიოდში, ანუ ამ შემთხვევაში დღესაც მაგალითად 40 მილიონი გაიყიდა აუქციონზე. შესაბამისად მაინტერესებს, ეხლა მე ძალიან კარგად მახსოვს ასევე ბატონი კობა გვენეტაძის Facebook სტატუსში განმარტებაც რეალურად, რომ მსგავსი ტიპის ინტერვენციები არ არის ორიენტირებული კურსის გამყარებისკენ ან თუნდაც სხვა ტიპის ოპერაციებისკენ. ანუ ეს არის ძალიან კარგი ამ შემთხვევაში ნაბიჯი იმისა, რომ ამ შემთხვევაში მიეწოდოს ფულადი რესურსი ამ შემთხვევაში ბაზარს. რეალურად აი მსგავსი ტიპის ნაბიჯები, იგივე მახსოვს რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთმა კომიტეტმა გუშინ 8%-ზე შეინარჩუნა რეფინანსირების განაკვეთით. ანუ მსგავსი ტიპის ღონისძიებებით ეროვნული ბანკი რას აკეთებს, რომ განუმარტოთ ამ შემთხვევაში ჩვენს მსმენელს? რას ემსახურება უფრო სწორად, უფრო აკადემიურად რო დავსვათ. კი ბატონო, დავიწყო უშუალოდ ფინანსური სტაბილურობის კუთხით, რაც გავაკეთეთ პირველ რიგში, ეს იყო კაპიტალის ბუფერები გამოუთავისუფლებთ, რა თუნდა ეს ბანკს, ანუ ძირითადი პრობლემა რაც აპრილში შეიქმნა იყო, რომ ერთის მხრივ ბანკებმა დაინახეს გაზრდილი რისკები, ამიტომ ამის გამო თავს იკავებდნენ სესხების გაცემისთვის, იმიტომ რომ არ იცოდნენ თქვა ეს სესხებელი გადაიხდიდა თუ არა და თუ არ გადაიხდიდა, ეს შეიძლება მათთვის ტვირთი ყოფილიყო კაპიტალის კუთხით, რომელიც
შესაძლოა შემზღუდავი ყოფილიყო. ამიტომ პირველ რიგში გამოუთავისუფლეთ კაპიტალი, რომ ბანკებს ახალი ცეცხლები გაეცა და ახალი ცეცხლები მნიშვნელოვანია მეორე მხარეს ეკონომიკური აქტივობის შესანარჩუნებლად, ამ უკანაც ამას აქვს დადებითი ეფექტი იგივე ფინანსური სექტორის, იგივე ეკონომიკისთვის და მეორე პრობლემა იყო ცეცხლების გადაავადება, იმიტომ რომ ამასაც სჭირდება თავის კაპიტალი, ამას სჭირდება თავის ლიკვიდობა, ანუ ეროვნული ბანკის კისიერი ღონისძიებები იყო აქეთ მიმართული. როგორ ბანკებისთვის მიგვეცა საკმარისი კაპიტალი და ლიკვიდობა, რომ ცეცხლები გადაევადებინათ დაზარალებული ცეცხლებლებისთვის და ასევე დაკრედიტება არ შეეზღუდათ. უკვე შემდეგი პერიოდის ნაბიჯები გადადგმულია იქით რომ თქვა ბაზარს იგივე ინტერვენციების კუთხით რომ ვალუტის გასვლის კურსზე არ იყოს ზედმეტი მერყეობა, ცხადია ჩვენი მიზანი არ არის და ეს შეუძლებელიც არის რომ ჩვენ კურსი შევინარჩუნოთ რაღაც ნიშნულზე, თუმცა მნიშვნელოვანი არის რომ ბაზარს მივაწოდოთ საკმარისი ლიკვიდობა იმისთვის რომ არ იყოს დიდი მერყეობა, რაც ასევე რისკის შექმნელია ფინანსური სექტორისთვის. ძირითადი ღონისძიებები აქეთ იყო მიმართული, ასევე ჩვენ მთელი რიგი მოთხოვნები შევუმსუბუქეთ ბანკებს საოპერაციო კუთხით, იმიტომ რომ მოსენებად ბანკების დიდი ნაწილი ამას მომხმარებელს შეამჩნევდა ციფრულ მომსახურებაზე გადავიდა და იგივე მომხმარებლის მხრიდან გაიზარდა ციფრული მომსახურების საჭიროება და ამ კუთხითაც დამატებითი მოქლინება მივეცით ბანკებს იგივე საზამთრებლო მოთხოვნების კუთხით, რომ შესაძლებლობა ჰქონდათ თავიანთი რესურსები ძირითადად მიემართათ აქეთ და არა ვთქვათ საზამთრებლო ნორმატივების შესრულებისკენ. კი ბატონო. რეალურად ახლა თქვენ კურსიც ბრძანეთ და ცალსახად დევს დოკუმენტში ამ შემთხვევაში ანუ ეს წინა საარჩევნო შეიძლება სიტყვათა წყობით ზუსტად ასე არ დევს, მაგრამ არჩევნების თემამ შეიძლება განწყობის კუთხით სავალუტო ბაზარზე, ამ შემთხვევაში ფულად საკრედიტო ბაზარზე მოახდინოს გარკვეული გავლენა ფსიქოლოგიური კუთხით. ანუ აი ეს რისკები თუ არის გაცნობიერებული და აი ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა ველოდოთ დამატებით ინტერვენციულ ნაბიჯებს ქვეყნის ცენტრალური ბანკისგან. ზოგადად წინა საარჩევნო პერიოდს წინა გამოცდილებები თუ შევხედავთ ახასიათებდა ვალუტის კურსის გაზრდილი მერყეობა. და შესაძლოა ნაწილობრივ ის რომ ქონდა ჩვენ მერყეობა სექტემბერში, ოქტომბერში, მათ შორის უკავშირდებოდა წინა საარჩევნო პერიოდს და ეროვნულ ბანკმა საკმაოდ მსხვილი ინტერვენციები განახორციელა ამ პერიოდში. თუმცა არჩევნები არის ხვალ და ჩვენ იმედი გვაქვს რომ შვიდგარემოში ჩაივლის და ის მოლოდინები რომ შეიძლებოდა საარჩევნო პროცესთან ყოფილიყო დაკავშირებული კურსის მერყეობა, ეს მოლოდინები ჩაივლის. თუმცა ეროვნული ბანკი აპირებს მომავალშიც რომ ინტერვენციები გააგრძელოს იმ კუთხით რომ არ იყოს ვალუტის დიდი მერყეობა და ასევე ბაზარს მიეწოდოს საკმარისი ლიკვიდობა, იცით რომ ჩვენ გვაქვს რეზერვებშიც და მათ შორის მთავრობას ესხულობს საგარეო ვალდებულებებს იღებს, რომელიც ადგილზე იხარჯება ლარში, მაგრამ ეს ცენტრალური ბანკის რეზერვში მოდის ეს თანხა, შემდეგ ცენტრალური ბანკი აწოდებს ამ თანხას ბაზარს. ანუ ინტერვენციები გაგრძელდება, ამ ჩვენი მოლოდინია რომ საარჩევნო მოლოდინთან დაკავშირებული მერყეობა თუ იყო, ეს არჩევნებთან ერთად გაივლის. არჩევნებთან ერთად გაივლის. ახლო მომავალში ამ შემთხვევაში შესაძლოა მესვის ახლა რომ კურსის პროგნოზირება ცოტა ისეთი თემაა, აქედან გამომდინარე მე მაინტერესებს, მოლოდინები როგორია უშუალოდ თქვენი და ამ შემთხვევაში როგორც ინფლაციის ნაწილში, ასევე ოფიციალური გაცვლითი კურსის ჭრილში წამყვან ვალუტებთან მიმართებაში, აი რა ტრენდს ველით ახლო მომავალში. ჩვენ ასე როგორც აღნიშნეთ რამე პროგნოზთან დაკავშირებით შეუძლებელია რომ გავაკეთოთ ბაზართან მიმართებაში, თუმცა ლარი ძირითადად სავაჭრო პარტნიორებთან შედარებით ამ წუთას არის გაუფასურებული, ანუ პირიქით საგარეო ბალანსიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზეწოლა შეიძლება იყოს გამყარებას. თუმცა რაიმის თქმა მithumetes მოკლევადიან პერიოდში კურსთან დაკავშირებით არის შეუძლებელი. კი ბატონო. დავუბრუნდეთ მაშინ ისევ ფინანსური სტაბილურობის დოკუმენტს რეალურად კიდევ ერთხელ, ძირითადი ეს მიმართულებები, დრო საკმარისზე მეტი გვაქვს ამისთვის, რომ საკმაოდ ვრცლად და ანალიტიკურად გავშალოთ ეს თემები, რეალურად მინდა გამოვყოთ ის ძირითადი მიმართულებები, რაც ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას ქვაკუთხედია და მასზე გადის სიმძიმის წერტილი უკვე ფულად საკრედიტო ბაზარზე. კი ბატონო. ერთ-ერთი აქედან შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის უძრავი ქონების ბაზარი, შეგვიძლია აქედან დავიწყოთ. პირველ რიგში, როცა ხდება შოკი ეკონომიკაში, მომხმარებელი ამცირებს თავის ხარჯებს და როგორც წესი ამცირებს ძელვადიან საქონელს და ეს შეიძლება არის ხოლმე სწორედ ბინა. იმის გამო რომ არის გაზრდილი გაურკვევლობა, იმის გამო შეიძლება მომხმარებელი ეროდებოდეს, რომ მათ შორის ბინის ფასებზე შეიძლება იყოს მერყეობა, ან შეიძლება შემოსავალი შეუმცირდეს. შეიძლება თავს იკავებს, რომ შეიძინოს უძრავი ქონება და ეს აისახება იმაზე, რომ უძრავი ქონების მოთხოვნა მცირდება და შემდეგ ფასები ეცემა. ამის შიში ყოველთვის არის ფინანსურ სექტორში, იმიტომ რომ ფინანსურ პროდუქტების უკან, ხშირად ცეცხლების უკან არის სწორედ უძრავი ქონება, როგორც უზრუნველყოფა და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა თუ უძრავი ქონების ფასები დავარდა, იქნება რომ მათ შორის ეს ცეცხლები, თუ ცეცხლები რომ ვერ შეძლო მისი გადახდა, ბანკი ვერ დაებრუნებს ამ თანხას მათ შორის უძრავი ქონების საშუალებით. და ამ რისკს განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევდით ყოველთვის წინა წლებში დიდი ვთქვათ წელი ღონისძიებები გავატარეთ, რომ არ დაგროვილიყო რაიმე ტიპის ბუშტი უძრავი ქონების ბაზარზე სწრაფის და არ ქონდა, როგორც 2007 წელს ქონდა და ნამდვილად ბოლო წლებში ფასების მნიშვნელოვანი და უძრავი ქონებაში არ ქონია და რაც იყოს და იყო ჯანსაღი, ამიტომ დიდ ვარდნას ამ კუთხითაც არ ველოდებით. და მეორე რაც იყო მნიშვნელოვანი,
მთავრობამ უკვე მაისიდანვე დაიწყო სუბსიდირების პროგრამები, მათ შორის იპოთეკებზე, იმიტომ რომ იქამდე შევნიშნეთ, რომ იპოთეკების ბაზარი თითქმის სრულად გაჩერდა. შემდეგ ეს ბაზარი თავისთავად კი გამოცოცხლდა, მაგრამ განსაკუთრებით დეველოპერების ნაწილში მთავრობის სუბსიდირების პროგრამამ მნიშვნელოვნად დააჩქარა გაყიდვები და ეს მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხითაც, რომ თვითონ დეველოპმენტი უძრავი ქონების საკმაოდ დიდი სექტორია მთლიან ეკონომიკაში, მრავალ ადამიანს ასაქმებს და ამ სექტორის გაცოცხლება მნიშვნელოვანი იყო მათ შორის ამ დასაქმებული ხალხის კუთხითაც. მიმდინარე პერიოდში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უძრავი ქონების გაყიდვები წლიურ ჭრილში თითქმის აღდგა 2019 წლის მაჩვენებელზე, ხოლო იპოთეკური საცხების გაცემებმა მნიშვნელოვნად გაუსწრო 2019 წლის მაჩვენებელს, დაახლოებით +20%-ით სექტემბერში და დიდი აქტივობა იყო ოქტომბერშიც. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე პერიოდში უძრავი ქონებასთან დაკავშირებით რისკები მატერიალურად შემცირებულია. თუმცა არის მეორე მხარეს, რომ მთავრობამ განაცხადა, რომ სუბსიდირების პროგრამა გაგრძელდება დეკემბრის ბოლომდე, შესაძლოა ეს გარკვეულ გაურკვევლობას წარმოშობდეს ამ ბაზარზე, თუმცა მეორად ბინებზე საკმაოდ კარგი მოთხოვნაა ამ წუთას. ასევე ეროვნულ ბანკმა შეამცირა რეფინანსების ცნების განაკვეთი და თუ ინფლაცია გააგრძელებს კლებას, შეიძლება კიდე შემცირდეს ეს განაკვეთი და ესეც ასე ვთქვათ, ხელს შეუწყობს იპოთეკურ დაკრედიტებას და ბინებზე ხელმისაწვდომობას. კი, და ეს პოზიტიურად აისახება ფინანსურ სექტორზე. ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკი, ისიც გვეშინოდა ნორმალურ პერიოდში შოკების კუთხით, იყო სწორედ უძრავი ქონება და ამ ხრივ რისკები შერბილებული. მეორე ყველაზე დიდი არის ბუნებრივია ტურიზმის სექტორი. თუმცა ბატონ დავით, თქვენი სინებარით ეხლა მცირედი სარეკლამო ჭრა გვექნება და უკვე რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით და მართლა ძალიან საინტერესო თემაა ტურიზმის ჭრილში, ბევრია ნამდვილად სასაუბრო. ჩვენ გავაყვებით რა თქმა უნდა დოკუმენტის ასე ვთქვათ ძირითად ასპექტებს და ძირითად მიმართულებებს, ამ ყველაფერს უკვე ჩვენი სმენელი რეკლამის შემდეგ მოისმენს, ასე რომ შორს არ წახვიდეთ, ძალიან მალე დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. სალამი მათ ვინც ახლა შემოგვიერთდა, ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ, ნუ ახლა ტურიზმზე დავიწყეთ წინა ბლოკში საუბარი და ბატონ დავით განვავრცოთ ამ შემთხვევაში ის რისკ მიმართულებები და რისკ თემები, რაც ამ შემთხვევაში პანდემიამ წარმოშვა ერთ-ერთ საკმაოდ მნიშვნელოვან სექტორში ჩვენი ეკონომიკისთვის. ჯამში აი რა სურათია აქ და რა გარკვეულწილად პრევენციული ბერკეტები დევს ამ შემთხვევაში დოკუმენტში. ისმენთ ყურადღებით. ტურიზმი მართლაც ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული სექტორია პანდემიის შედეგად, იმიტომ გადაადგილების შეზღუდვები პირდაპირ შეეხო ამ სექტორს და პლუს ტურიზმი საქართველოში იყო ძირითადად საგარეო ტურიზმი, ამ გარედან შემოდიოდა ტურისტი და საზღვრების ჩაკეტვა ეს პირდაპირ აისახა ამ სექტორზე. ფაქტიურად საგარეო შემოდინებები ტურიზმში არის 97%-ით შემცირებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს სექტორი გაჩერდა საგარეო კუთხით და ბუნებრივია შიდა მოთხოვნა მას სრულად ვერ დააბალანსებდა ამ საგარეო შემოდინებებს. ეს და ამან დაარტყა როგორც ამ სექტორს, ასევე მთლიან ეკონომიკას, იმიტომ რომ ტურიზმი ასაქმებდა ძალიან ბევრ ჩვენ მოქალაქეს, ბევრი სხვა სექტორიც იყო ტურიზმთან დაკავშირებული და პლუს ეს იყო უცხოური ვალუტის შემოდინების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო. თვითონ სექტორთან მიმართებაში პირველი ღონისძიებები რაც გადაიდგა იყო ბანკების მხრიდან, რომ გადაუადეს შენატანები, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს ბევრი ტურიზმში დასაქმებული პირი თუ თვითონ სასტუმროებიც ვერ შეძლებდნენ ეს მოსახურებას და ეს იყო ასე ვთქვათ დროული ნაბიჯი გადადგმული და ამასთან დამატებით მთავრობამ სასტუმროების ნაწილს დაუფინანსა საპროცენტო განაკვეთი. რაც შეღავათია მათ შორის ეს მოსახურების კუთხით ამ კომპანიებისთვის, თუმცა ცხადია მათ აქვს კიდე დამატებით ბევრი პრობლემა საოპერაციო კუთხით, ხელფასების გასცემი, ვთქვათ, შესანახია ეს სასტუმროები. ანუ ძიმედაა ეს სექტორი დაზარალებული, თუმცა ჩვენ პროგნოზი რაც გვაქვს ამ წუთას იმ დაშვებით საბაზრო პროგნოზში თუ მომდევნო წლის გაზაფხულზე იქნება ვაქცინა და დაუშვათ წლის განმავლობაში ეს ვაქცინა იქნება ეფექტური, ჩვენ უშვებთ რომ 2022 წლიდან შეიძლება რომ ტურიზმის სექტორი აღდგეს. და ამ შემთხვევაში შეფასებებს რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მაინც პოზიტიურია, იმიტომ რომ ეს სექტორი თუ გადაიტანს ამ ორ წელს და ჩვენ ვფიქრობთ სექტორის დიდი ნაწილი ამას შეძლებს. ამ შემთხვევაში 2022 წლიდან აღდგენის ტენდენცია გვექნება. თუმცა აქ რისკი არის ის, რომ თუნდაც ეს ვაქცინა იყოს ეფექტური ან თუნდაც ასე ვთქვათ, სოციალური დისტანციების ღონისძიებები იყოს ეფექტური, შეიძლება ყველა ქვეყანაში ერთნაირად ეფექტური არ იყოს. ცხადია. ტურიზმი ისეთ სექტორია, რომ ჩვენ შემოდინებები ქონდა ბევრი სხვადასხვა ქვეყნიდან და შეიძლება აღმოჩნდეს, რომ რაღაც ქვეყანაში ეს კარგად ვერ დაძლიერდა, ანუ იქიდან მაინც ქონდეს ტურიზმის შემოდინებები შემცირებული რა. იგივე რეგიონის ქვეყნებიდან. ამიტომ ეგ გამოწვევა რჩება. ჩვენ ველოდებით, რომ მათ შორის თქვენც აღნიშნეთ, რომ ეკონომიკური და უკვე მომდევნო წელს იქნება პოზიტიური, 2022 წელს ასევე +5% ეკონომიკური დასველოდებით, თუმცა რისკი არის, რომ შეიძლება ჯამოვნად ეკონომიკა გაიზარდოს, მაგრამ ტურიზმის სექტორში მაინც კონდეს პრობლემები, იმიტომ რომ სოციალური დისტანცირების რაიმე ზომა თუ დარჩა, აუცილებლად ეს ურტყავს ტურიზმის სექტორს. როგორც მოთხოვნის კუთხით, ასევე მიწოდების კუთხით, რომ ამ ტურიზმულ სექტორში, ვინც თქვა, სასტუმროები მათთვის დამატებითი ხარჯია.
რომ ეს წესები დანერგოს იგივე სოციალური დისტანცირების კუთხით, რაც მის დანახარჯებს დის და შესაბამისად ცდილდება ამ სექტორის პროდუქტებზე მოთხოვნა. კი ბატონო, აი ჩვენ სხვადასხვა სარეკლამო პაუზის დროსაც ვსაუბრობდით იგივე სასხების რესტრუქტურიზაცია, რაც კომერციული ბანკების მხრიდან წამოვიდა, ანუ ამან რამე ტიპის გავლენა მოახდინა რეალურად ბაზრის აქტივობაზე. სასხების რესტრუქტურიზაციამ მნიშვნელოვნად ხელი შეუწყო, ასე ვთქვათ, შეარბილა ტურისტულ ინდუსტრიაზე დარტყმა და ასე ვთქვათ, მომდევნო წელსაც სავარაუდოდ ეს რესტრუქტურიზაციები გაგრძელდება, რაც ხელს შეუწყობს ამ სექტორის გადარჩენას. თუმცა თავრობის როლი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საპროცენტო ხარჯებში შეეხიდა მიმდინარე წელს ამ კომპანიებს. კი ბატონო, ნუ გასაგებია ამ შემთხვევაში ტურიზმის ნაწილი, ნუ უძრავი ქონების მიმართულება მიმოვიხილეთ, კიდევ გავყვეთ ამ შემთხვევაში ჯაჭვური რეაქციით შეიძლება ითქვას ამ შემთხვევაში დოკუმენტის ძირითად მიმართულებებს. შემდეგი მიმართულება რაცაა ჯამურად ჩვენ ვუყურებთ ასევე მცირე და საშუალო კომპანიების მიმართულებას. ასევე ძალიან სენსიტიური თემა, კი ბატონო. დიახ, ჯამში ჩვენ რასაც ვაკვირდებით, ანუ თეორიულად ასეა, რომ შოკების დროს მსხვილი კომპანიები შედარებით ადვილად უმკლავდებიან გამოწვევებს, იმიტომ რომ მათ აქვთ ერთი მსხვილი მეტი რესურსი, რომ გადაეწყონ ახალ მოთხოვნებზე და ასევე რისკების მართვის კუთხით აქვთ მეტი გამოცდილება და მეტი რესურსი. მაშინ როცა მცირე და საშუალო კომპანიებისთვის ეს არის დიდი გამოწვევა. იგივე ვთქვათ, დისტანცირების მოთხოვნები რაცაა შემოსული, თუ მსხვილი კომპანია შედარებით ადვილად დანერგავს ამას, მცირე კომპანიაში შევიღოს დიდი გამოწვევა. იგივე ბანკთან კომუნიკაციის კუთხითაც მსხვილი კორპორაციებს შედარებით მეტი ბერკეტი აქვთ, ასე ვთქვათ, ბანკთან დისკუსიაში, იგივე ეს გადავადება იქნება, რესტრუქტურიზაცია იქნება, მაშინ როცა მცირე კომპანიებს შეიძლება არც ამის გამოცდილება კონდეს და ბანკთან დისკუსიას გაუჭირდეს. ამიტომ მნიშვნელოვანია გლობალური პრაქტიკაა, რომ შოკების დროს მცირე და საშუალო კომპანიებს ეხმარებიან, მათ შორის საქართველოს მთავრობამაც ამ კუთხით ამოქმედა გარანტიის პროგრამა. კი ბატონო, საკრედიტო საგარანტიო სქემა. ამ სქემის ბიუჯეტი გასულ წელს იყო 20 მილიონი და მიმდინარე წელს არის 330 მილიონი. ეს არის 330 მილიონი ბიუჯეტი გარანტიის, მაშინ როცა გარანტიაში გინდ უშუალოდ ცეცხლის მოცულობა შეიძლება იყოს დაახლოებით მილიარდიდან 2 მილიარდამდე გააჩნია კომპანია რა დონის გარანტიას მოითხოვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბანკებს დიდი პრობლემა აქვს მცირე და საშუალო კომპანიების დაკრედიტებაში, რადგან მაინც ჩვენ რეალობაში ბევრი ეს კომპანია არ არის, ასე ვთქვათ, სრულად ლეგალურ ბიზნესში, გულისხმობს სრულად თეთრი არაა. და ამიტომ ხშირად ეს პრობლემაა დაკრედიტების კუთხით, რომ ბანკს უჭირს შეფასება ამ კომპანიას შეუძლია თუ არა, არის თუ არა გადახცუნარიანი. და ასევე მიმდინარე პერიოდში, როცა გაურკვევლობა არის გაზრდილი, ბანკები დიდ რისკს ხედავენ და აკრედიტონ თუ არა კომპანია. ამ დროს არის სწორედ სახელმწიფოს როლი, რომ ასეთი ტიპის გარანტიის სქემები შესთავაზოს, რაც ბანკს უადვილებს გადაწყვეტილების მიღებას, იმიტომ რომ რისკების ნაწილში მას ეხიდება მთავრობა. და ამ შემთხვევაში ბანკი უფრო თამამად აკრედიტებს ამ კომპანიებს, მაშინ როცა ამ კომპანიებს მიმდინარე პერიოდში სახელმწიფო არის კრიტიკული. თუმცა აი რეალურად საკრედიტო საგარანტიო სქემის ამოქოქვამ, ასე ვთქვათ, ეს ტერმინი რო გამოვიგანოთ, რომელიც კიდევ ძალაშია და მოქმედებს, დაატყო თუ არა გარკვეული გავლენა ამ შემთხვევაში ბაზარს და განსაკუთრებით მცირე და საშუალო და მიკრო ბიზნესების ოპერირებას. კი, ნამდვილად ეს სქემა, ზაფხულიდან ამოქმედა ივლისიდან, მაგრამ ჩვენ ხედავთ უკვე რომ მზარდია კომპანიების რაოდენობა, ვინც ამ სქემაში ერთვება და ჩვენ გონია რომ ბიუჯეტს სრულად აითვისებენ ბანკები, მიმდინარე წელს თუ შემდეგი წლის პირველ ნახევარში საკმაოდ ცვლილია ბიუჯეტი და ვფიქრობთ რომ მას აითვისებენ. და ეს პოზიტიურად აისახება, იმიტომ რომ მეორე კიდე გამოწვევა იყო, რომ ხშირად ამ კომპანიებს არ აქვს უზრუნველყოფა. განსაკუთრებით მიმდინარე პერიოდში. და უზრუნველყოფის არსებობის პირობებშიც ბანკებიც რისკებს ხედავენ და ამ შემთხვევაში საგარანტიო პროგრამა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმ კომპანიებისთვის, ვისაც უზრუნველყოფა არ აქვს რა და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ პოზიტიური ნაბიჯი იყო ამ სქემის ამოქმედება და მნიშვნელოვნად აისახება. კი ბატონო, ნუ ესეც მესამე პუნქტი, რომელიც ეხება მიკრო და ასე ვთქვათ, მცირე და საშუალო ბიზნესებს. კიდევ რომელი მიმართულებებს გამოყოფთით და შემდეგ უკვე ინფლაციაზე მინდა რომ განვაგრძელოთ ჩვენი საუბარი. და ნუ ალბათ ჯამურად დასაქმება შეგვიძლია ვთქვათ, უმუშევრობაში არის მნიშვნელოვანი ზრდა. საქსტატმარაც გამოაქვეყნა ბიზნეს სექტორში დასაქმებული თუ არსებობს 8%-ით არის 8%. კი ბატონო. კარგი, ანუ საჯარო სექტორში ასეთიკლება შეიძლება არ გვაქვს, მაგრამ გარდა იმისა, რომ ვთქვათ, უმუშევარი დარჩა, ხშირად ადამიანის ნაწილმა შედარებით მინიმალურ პერიოდში შედარებით ნაკლებ შემოსავალს იღებენ, ვიდრე ისინი იღებდნენ და ამ ხრივაც ცეცხლის მომსახურება ამ ხარს ძალიან ურთულდება და აქაც პირველი გადაწყვეტა ამ პრობლემის არის ცეცხლის გადავადება. და ასევე მთავრობა უხდის ამ ხალხს კომუნალურ გადასახადებს და სხვა ტიპის ხარჯებს, ასევე არის შემწეობები და ეს ასე ვთქვათ ეხმარება სექტორს, რომ იმდენად პრობლემა გადააგორონ. დიახ.
კი, გასაგებია და ამ სამეზობლოც მაინტერესებს რეალურად, რომლებიც არიან ახლა ჩვენი ძირითადი სავაჭრო პარტნიორები, ანუ ერთიან მაკროეკონომიკურ მოზაიკაში ფინანსური სტაბილურობის დოკუმენტი რამდენად წდება მათთან პარიტეტს სავაჭრო ურთიერთობების კუთხით, იმიტომ რომ ნუ ახლა ცხადია, იგივე აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, თურქეთი, მათთან ძირითადი სავაჭრო ურთიერთობები გვაქვს, ახლა ნუ გლობალურმა პანდემიამ მათაც დაატყო რა თქმა უნდა გავლენები, ანუ ეს რამდენად არის ასახული იგივე ერთიან მაკროეკონომიკურ მოზაიკაში. საქართველო არის მცირე და ღია ტიპის ეკონომიკა, როგორც ჩვენ ვეძახით. ჩვენ მნიშვნელოვნად ვარ დამოკიდებული საგარეო შემოდინებებზე, იგივე გზავნილების კუთხით, ტურიზმის კუთხით, ექსპორტის კუთხით, ინვესტიციების კუთხითაც უცხოურ პირადი ინვესტიციები მნიშვნელოვანი წილია ჩვენი ჯამური ინვესტიციის. ამიტომ ბუნებრივია რომ დიდად მოწყვლადი ვართ რეგიონში მიმდინარე სიტუაციაზე. ამ მხრივ დიდი გამოწვევა ახლა მიმდინარე პერიოდში არსებული კონფლიქტი ყარაბაღში. კი ბატონო. ამას შეიძლება ნეგატიურად იმოქმედოს ერთის მხრივ საკრედიტო რეიტინგებზე ამ ქვეყნებში და ჩვენ როგორც ნახეთ სომხეთს უკვე შემოუცირეს რეიტინგი მცირედით და ეს ზოგადად ნეგატიურად აისახება ინვესტორების განწყობაზე მთლიან კავკასიის რეგიონში. და ეს ცხადია უარყოფითად იმოქმედებს საქართველოზე შეიძლება გამიწვიოს რაც ჩვენ ვეძახით ანუ რისკის პრემიის და ანუ საპროცენტო განაკვეთების და კომპანიების პირდაპირ სასხულობს უცხოეთიდან. გარდა ამისა ბევრი საქართველოს მოქალაქე არის დასაქმებული რეგიონის ქვეყნებში, თურქეთში, რუსეთში და ბუნებრივია იქაური ეკონომიკური მდგომარეობა ამ კუთხითაც ზავნების კუთხითაც გადმოეცემა ჩვენ ეკონომიკას, როგორც ჩვენი ექსპორტის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ამ ქვეყნებზე. პლუს ამას ვალუტების მერყეობა იყო ამ ქვეყნებშიც, რაც ერთის მხრივ მოლოდინებზეც ახდენს საქართველოში გავლენას და მეორეს მხრივ ასე ვთქვათ შემოდინებებზეც ეს გავლენას ახდენს პირდაპირ. ამიტომ რეგიონში სტაბილურობა და რეგიონის და არის მნიშვნელოვნად გამოკიდებელი ჩვენ. ენერგომატარებლებზეც მინდა გკითხოთ ახლა რა თქმა უნდა აზერბაიჯანი ნავთობმომპოვებელი ქვეყანაა და ნავთობის ფასების არასტაბილური ტრენდი ზოგადად ამ შემთხვევაში მსოფლიოში, ცხადია აზერბაიჯანის ეკონომიკაზეც ახდენს გავლენას, რომელიც პირდაპირ პროპორციულად გადმოგვეცემა ეკოს სახით შეიძლება ითქვას საქართველოს, ანუ ესეთი ფაქტორები რამდენად დევს ამ შემთხვევაში სტაბილურობის ნაწილში. კი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩვენ ჯერ კიდევ 2014 წელს როცა პირველად ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად დავარდა ერთის მხრივ კი ჩვენ იმპორტიორი ვართ ნავთობის და ეს პოზიტიურად აისახა ჩვენ ეკონომიკაზე ასე ვთქვათ ჩვენი იმპორტი შემცირდა მეორეს მხრივ შემოდინებებში ამ ეს მნიშვნელოვნად აისახა რუსეთიდან იგივე აზერბაიჯანიდან ეს დაეთხო ექსპორტსაც ანუ ნავთობის მიმართ შეგვიძლია ვთქვათ ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე რომ აიც ნავთობის ფასების მერყეობა უფრო ნეგატიურად მოქმედებს ჯამში, ვიდრე იმპორტიდან მომდინარე ამის კომპენსაცია. მიმდინარე პერიოდში რასაც ჩვენ უყურებთ, ნავთობის ფასები შედარებით აღდგა მაისთან შედარებით, თუმცა მერყეობა კვლავ გრძელდება და ესეც ასე ვთქვათ ერთი დამატებითი რისკი არის ჩვენი რეგიონისთვის და საქართველოს. კი ბატონო და ბოლოს უკვე ჩვენი საუბრის ფინალური ნაწილი მინდა ინფლაციაზე საუბარს დაუთმოთ რეალურად აი ამ კუთხით რა მოლოდინები გაქვთ ანუ გასაგებია რომ აი პანდემიის პერიოდში ხელისუფლებამ აირჩია ძირითადად ამ შემთხვევაში 9 სასურსათო პროდუქტი სადაც სუბსიდირების სახით არ დაუშვა ფასების მატება. გარდა ამისა, ანუ აი ერთიან კალათაში როგორია ინფლაციის მოლოდინები, როგორც მიმდინარე წელს, ასევე მომავალ წელს და ბერკეტები, ну იგივე თარგეტირების ჭრილში, რა ესე ვთქვათ, როგორი ტიპის აქტორი იქნება ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი, ყველაზე უკიდურესი სცენარით დავიწყოთ. კი, ანუ ჯერ მიმდინარე ტენდენციას რო შევხედოთ, ინფლაცია მიზნობრივზე მაღალი იყო და ეს და გარკვეულწილად განაპირობა შოკმა, რომელიც 2019 წლის ზაფხულში ჰქონდა, რუსეთის შეზღუდება და შემდეგ კურსის მერყეობა და ასე ვთქვათ, პანდემიას ამ კუთხით შედარებით ცუდად შევხვდით, ვიდრე შეიძლება სხვა ქვეყნები, ანუ ინფლაცია იყო მიზნობრივზე მაღალი. ეს გამოწვევა იმ კუთხით, რომ ხელს გვიშლის, რომ საპროცენტო განაკვეთები შევამციროთ ეროვნულ ბანკმა, რაც ხელს შეუწყობდა ეკონომიკურ ზრდას, ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს ასე ვთქვათ, არჩევანი დაბალი და სტაბილური ინფლაცია თუ ეკონომიკური ზრდა, ბუნებრივია ეროვნული ბანკის მანდატიდან გამომდინარე, ჩვენ ვინაჩვენებთ გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას, რომ ინფლაცია დავაბრუნოთ მიზნობრივ მაჩვენებელზე და ამ ხრივ ბოლო თვეების ტენდენცია იყო საკმაოდ პოზიტიური. ინფლაცია უკვე სექტემბრის არის 3.8%. კი ბატონო. და ჩვენი პროგნოზით ის მიზნობრივ თან ახლოს იქნება, შემდეგ პერიოდებში შეიძლება მიზნობრივზე ქვემოთაც იყოს გარკვეული პერიოდი 2021 წელს. თუმცა ეს არის საპროგნოზო სცენარი და ბუნებრივი არსებობს რისკ სცენარები. იგივე ეს უკავშირდება კურსის მერყეობას, იგივე ეს შეიძლება უკავშირდებოდეს პანდემიასთან დაკავშირებულ ზომებს, რაც შეიძლება იგივე ბარიერები შექმნას რაც გაზაფხულზე. მაგრამ ეროვნულ ბანკს აქვს საკმაოდ ძლიერი ღონისძიების გატარების შესაძლებლობა მონეტარული კუთხით. ჩვენ შეგვიძლია ასეთ სცენარების შემთხვევაში უპასუხოთ ამას, ეს იქნება
ვთქვათ, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, თუ ეს იქნება ინტერვენციები, თუ ეს იქნება კურსთან მიმართებაში. ანუ ჩვენი მოლოდინი არის, რომ საბაზრო სცენარში ინფლაცია იქნება მიზნობებთან ახლოს, მაგრამ რის სცენარებისთვის ჩვენ მზად ვართ და გონია რომ ჩვენი ინსტრუმენტებით შევძლებთ რომ ფასების სტაბილურობა. კი ბატონო, ეხლა თქვენ გაქვთ კომუნიკაციები მათ შორის საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუციებთან, ეხლა გასაგებია რომ სავალუტო ფონდის პროგნოზები ხშირ შემთხვევაში არის კონსერვატიული, ამ შემთხვევაში რამდენად ილინკება თქვენი პროგნოზები უკვე სავალუტო ფონდის პროგნოზებთან, როგორც ინფლაციის ამ შემთხვევაში, ძირითადად ინფლაციაზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. კი, საკმაოდ ახლოსაა და ჯამში ანუ მეთოდოლოგია მათიც და ჩვენიც რაღაც ერთნაირ დაშვებს ეკუთვნება, ისევე როგორც სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების და როგორც ეს პროგნოზები ახლოსაა ხოლმე ერთმანეთთან, იგივე ინფლაციის კუთხით, იგივე ეკონომიკური ზრდის კუთხით, ჩვენ ვცდილობთ რომ დაახლოებით 5%-ის ფარგლებში შეიძლება იყოს ეკონომიკური ზრდა შემდეგ წელს, ხოლო ინფლაცია იქნება მიზნობებთან ახლოს. მეტნაკლებად იგივე არის IMF-ის პროგნოზიც. კი ბატონო, მე ბატონო დავით ძალიან დიდი მადლობა გიგან, მინდა გადაგიხადოთ საინტერესო საუბრისთვის. ტრადიციულად გონებთ საკმაოდ ბევრი ინფორმაცია მიიღო ჩვენმა მსმენელმა. აქვე მინდა აღვნიშნო მადლობას გადაგიხადოთ ზოგადად ეროვნულ ბანკს ამ შემთხვევაში, რომ ძალიან აქტიურია ბოლო პერიოდში უწყება ამ შემთხვევაში ქვეყნის ცენტრალური ბანკი, როგორც ინფორმაციის მოწოდების თვალსაზრისით, ასევე სხვადასხვა ტიპის აქტივობებიდან გამომდინარე, შესაბამისად თქვენთვის ჩვენი სტუდიის კარი ყოველდღია, შეიძლება ითქვას და ახლო მომავალში მეც ვიტოვებ, რომ ჩვენი სტუმარი კიდევ არაერთხელ იქნებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ფინანსური სტაბილურობის ანგარიშის მიზანი სწორედ ეგ არის, რომ კომუნიკაცია გავზარდოთ, რას ვაკეთებთ, რატომ ვაკეთებთ, რომ სწორად მივიტანოთ ეს მესეჯები და დიდი მადლობა მოწვევისთვის. საშუალება რომ მოგვეცანოთ თემაზე. დიდი მადლობა თქვენ, ჩვენ მსმენელს შევახსენებ, რომ ბატონი დავით უტიაშვილი პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხვებს. მოკლედ მე ახლა მცირედი რეზუმირება მინდა გავაკეთო, ხვალ მოგეხსენებათ არჩევნებია. ეხლა ცხადია, ამ შემთხვევაში იმედს ვიტოვებთ, რომ საკმაოდ დემოკრატიულად ჩატარდება არჩევნები და ამ შემთხვევაში ქვეყანას ექნება საკმაოდ დადებითი რეზულტატები. რატო ვახსენებ ახლა ამ პოლიტიკურ აქტს? ვახსენებ იმიტომ, რომ ეს პირდაპირ პროპორციულ კავშირშია ეკონომიკურ ტენდენციებთან და შესაბამისად ის ტრენდი, რაც ჩვენ 2019 წელს დავტოვეთ ეკონომიკური გაჯანსაღების კუთხით და მცირედ ამ შემთხვევაში პანდემიამ მცირედი ასე თქვა წვეტა გამოიწვია, იმედს ვიტოვებ, რომ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან სწორი კომუნიკაციით, მათ შორის იგივე სწორი ნაბიჯების გადადგმით ძალიან მალე დავძლევთ ამ გლობალურ პანდემიას და ქვეყანა დაუბრუნდება იმ ლიანდაგებს, რაც 2019-ში იყო გაჯანსაღებული ეკონომიკური ტენდენციების კუთხით, ამ პოზიტიურ ნოტაზე მე დაგემშვიდობებით. გადაცემის ამ ფორმატში უკვე შევხვდებით ჩვენ ორშაბათს, ეს თქვენი კაპიტალია, მე სანდრო ვეფხვაძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე.